მოგესალმებით, პატივცემულო მაყურებლებო, დიდხანიანი განშორების შემდეგ სალტე ისევ განვაახლეთ. Ჩვენ ტრადიციულად საინტერესო და აქტუალურ საკითხებზე გესაუბრებით, თქვენთან ერთად ვჟელობთ. Დღესაც შევეცდებით მეტად მნიშვნელოვან საკითხებზე ვისაუბროთ. Ცხადია ის ფონი, რომელიც არის მსოფლიოში, ჩვენს რეგიონში დაძაბულობას ქმნის, მაგრამ ვფიქრობთ, რომ ის საკითხი, რომელზეც დღეს შევიკრიბეთ, მეტად აქტუალურია. Ეს კონკრეტულად საქმე ეხება სასურსათო უსაფრთხოებას. Ჩვენ ვხედავთ, რომ ინფლაციური პროცესების გამო ფასები იმატებს ყველა მომსახურებაზე თითქმის, მოიმატა საწვავის ფასმა, იმატებს ენერგიის ფასი, იქნება ეს ბუნებრივი აირი თუ ელექტროენერგია, მოიმატა მსოფლიოში ფასმა საკონტეინერო გადაზიდვებზე, ასევე საზღვაო ფრახტზე, რაც შესაბამისად იმპორტულ პროდუქტს საკმაოდ უმატებს და საბოლოო ჯამში ეს ჩვენი მოქალაქეები, ჩვენი ხალხის ჯიბეებზე აისახება. Ჩვენ ასევე გვაქვს ტრაგიკული სიტუაცია სასურსათო უზრუნველყოფის კუთხით, დაახლოებით 80% სურსათის საქართველოში არის იმპორტირებული. Მიუხედავად ამისა, რაღაცა ცრები ჩანს იმისათვის, რომ გაუმჯობესდეს სოფლის მეურნეობაში და წარმოებულ პროდუქციაში ურთიერთობები. Ჩვენ დღეს ვისაუბრებთ სოფლის მეურნეობაზე, სასურსათო უსაფრთხოებაზე, ქართულ გლეხებზე, ქართულ ფერმერებზე და იმ საკითხებზე, რა უნდა გაკეთდეს, რა ნაბიჯები ჯობია, რომ გადაიდგას, რომ მალე მივიღოთ სურათი. ახლა საქართველოში ჯამში გვაქვს ჩვენ დაახლოებით 3 მილიონი ჰექტარი სასოფლო სამეურნეო მიწა, შორის ჯერ კიდევ საბჭოთა დროს იხვნებოდა 1.2 მილიონი ჰექტარი. 2004 წელს 4 წლამდე იხვნებოდა 800,000 ჰექტარი. Შემდეგ სააკაშვილის პერიოდში ეს ციფრი 350,000-360,000 ჰექტარამდე დავიდა 2012 წლისთვის. Შარშან დაიხნა 2020 წელს, უფრო სწორად დაიხნა 209,000 ჰექტარი და შარშანდელი მონაცემებით დაახლოებით 211 პლუს მინუს 1000 ჰექტარია დახნული. Რაც იმას ნიშნავს, რომ კვლავ საქართველო, ქართული ხალხი იქნება ჩამოკიდებული იმპორტულ საქონელზე, იმპორტულ აგროპროდუქტზე. Ის სატარიფო პოლიტიკა თუ საბაჟო პოლიტიკა, რომელიც სახელმწიფოს გააჩნია, უკვე აცლებულებია, არ იძლევა საშუალებას, რომ სწრაფი ტემპებით განვითარდეს ადგილობრივი წარმოება. მხედველობაში მაქვს ის კონკრეტულად, რომ მაგალითად ევროპის ევროკავშირი იქცევა ძალიან ჭკვიანურად და საკუთარ წარმოებას იცავს. Სერიოზული სუბსიდირება ხდება აგროსამრეწველო კომპლექსის ევროპის ქვეყნებში, ევროკავშირის წევრ ქვეყნებში, ასევე თურქეთში და ნორმალურ ქვეყნები ამ დროს საკომპენსაციო მოსაკრებელს, ანტიდემპინგურ მოსაკრებელს, ანტიდემპინგურ კანონმდებლობას იყენებენ და საკომპენსაციო მოსაკრებელს ადებენ იმპორტულ პროდუქციას, რომელიც სუბსიდირებულია, რათა ადგილობრივი წარმოებელი დაცული იქნას. საქართველოში სამწუხაროდ ასეთი რამე არ ხდება და ჩვენთან სეზონურად არის, ესე იგი სეზონურად საკუთარი პროდუქცია გვაქვს, რომელიც ეს სეზონი 2-3 თვე გრძელდება და შემდეგ უკვე ისევ იმპორტზე ვართ ჩამოკიდებული. ასევე კეთდება შესანახი ინფრასტრუქტურა და გარკვეულწილად 100 მეტი მაცივარია შექმნილი ქვეყნის ტერიტორიაზე ბოლო წლებში, მაგრამ ჩვენ როგორც უგებულობთ, ეს მაცივრები ვერ უზრუნველყოფს ხანგრძლივი ვადით და სწორად ტექნოლოგიურად შენახვას სასურსათო პროდუქციის, იქნება ეს ბოსტნეული ხილი თუ ასე შემდეგ. ეხლა მხოლოდ ტემპერატურული რეჟიმი, რა თქმა უნდა, მაცივრებისთვის და ხილის შესანახად და ბოსტნეულის არ არის საჭირო, იქ საჭიროა სავენტილაციო სისტემა, იქ სხვა ტექნოლოგიების გამოყენება, რომ მაქსიმალურად დიდი ხნით იქნას შენახული პროდუქცია. საერთო ჯამში ჩვენ დაახლოებით 45-46% ჩვენი მოსახლეობის ცხოვრობს სოფლად, სახელმწიფო ყალბი და არასწორი მეთოდოლოგიით მათ უმრავლესობას თვლის, რომ ისინი არიან თვითდასაქმებულები და დასაქმების
მაჩვენებლები და შესაბამისად არასწორი გვქვეყანაში თითქმის ნახევარი საქართველოს მოსახლეობის არის უმუშევარი და 46%-ამდე ცხოვრობს სოფელში. მიწები ჩვენ თავის დროზე იქნა პრივატიზებული მიწები და საშუალოდ შინამეურნეობა ანუ ერთი ოჯახი ფლობს 1.4 ჰექტარ მიწას საშუალოდ, რაც იძლევა ასევე ქმნის ურთულეს პირობებს იმისათვის, რომ განვითარდეს და რენტაბელობა სოფლის მეურნეობისა იყოს მისაღები ფერმერისთვის, გლეხისთვის თუ თუნდაც აგროკორპორაციისთვის. Უამრავი სხვა პრობლემაა, ამიტომ მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმრები დღეს დისკუსიის და ჩვენი საუბრის მონაწილეები, ეს გახლავთ ბატონის ოსო მანჯავიძე, რომელსაც თქვენ სალტედან ხშირად ხვდებით და ისმენთ, და ასევე ჩვენ ვთხოვეთ მოსვლა ამ საკითხზე სასაუბროს ბატონ დიმიტრი კოსტარიოვს. ბატონ დიმიტრი, გახლავთ საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული აგრო ტელევიზიის მფლობელი, საფერავი ტივის მფლობელია და მისი მენეჯერი და ხელმძღვანელი, და მას აქვს გამომდინარე თავის სპეციფიკიდან და მისი საფერავი ტივის საქმიანობიდან მას აქვს უშუალო შეხება ასეულობით ფერმერთან, პირადად იცნობს მათ, ჩარდის მათთან, რჩევების გაცვლა, აზრების გაცვლა იქნება თუ ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ შევეცდებით ახლა დიმიტრისგან მივიღოთ ინფორმაცია, თუ რეალურად ადგილებზე რა ხდება, რა უჭერს ქართულ ფერმერს, ქართულ გლეხს, და რატო არის დღე ქვეყანაში ისეთი სიტუაცია, როდესაც 46% არის დასაქმებული სოფლის მეურნეობაში, თვითდასაქმებული, და ეს მხოლოდ 8-9%-ამდე მთლიანი შიდა პროდუქტის, ანუ ეკონომიკის მხოლოდ 8-9% პროდუქცია იქნება ამ სფეროში. მოგესალმებით ბატონებო. მოგესალმებით. მადლობა მოგზანებისთვის. Დღეს როგორც არასდროს ისე არის აქტუალური სასურსათო უსაფრთხოება, ხო? მე ამ დღეებში ერთი დაახლოებით ერთი კვირის წინ მოვისმინე გაეროს გენერალური მდივნის გუტიერეშის განცხადება, რომ მომავალ წელს გაეროს მდივანი ელოდება შიმშილის პრობლემას, რომელსაც იგრძნობს 1.7 მილიარდი მსოფლიოს მოსახლე, ძირითადად ისინი საუბრობენ აფრიკის და აზიის ქვეყნებზე და შესაძლოა ლათინურ ამერიკის ქვეყნებზე. ამას 2-3 დღის წინ ასევე გამოქვეყნდა როკფელერის ფონდის ერთ-ერთი ხელმძღვანელის განცხადება, რომ ასევე წლის ბოლოდან ელოდება, ასე ვთქვათ, შიმშილის პრობლემას მთელ რეგიონებში მსოფლიოს, რაც საბოლოო ჯამში ახლა თუ საქართველოზე შიმშილის პრობლემა და უშუალოდ მთლად ჩვენ არ მოვეკეთეთ ამის სენსში, ეს მინიმუმ იმას ნიშნავს, რომ ბევრი პროდუქტი სასიცოცხლოდ აუცილებელი ადამიანის ორგანიზმისთვის უბრალოდ გაძვირდება, ვინაიდან მთელ რეგიონ, მთელ მსოფლიო რეგიონებში იქნება მისი დეფიციტი. პლუს ამას ემატება ის, რომ არის უკრაინაში ელოდებიან, ასევე გაეროს პროგნოზია 20%-ით ნაკლები მარცვლეულის მოსავალს გამომდინარე საბრძოლო მოქმედებებიდან. რუსეთი იქ რაღაც ლიმიტირებას აწესებს ექსპორტზე, მათ შორის კალიუმის და სხვადასხვა სასუქებზე, რომლის აქტიური მომხმარებელია ლათინური ამერიკის ქვეყნები, არგენტინა, ბრაზილია და ასე შემდეგ. მოკლედ საკმაოდ ისეთი ზოგი ამბობს, კიდევ ადარებს იმიტაცია თუ აპოკალიფტურ სცენარსაც, როდესაც ეს პანდემია ჯერ კიდევ არ არის ოფიციალურად დახურული, შემოდგომაზე შეიძლება ისევ გაგვიხსნან. ამას შესაძლოა ადრე ომის თეატრი გვაქვს ყურის ძირში, ეს შიმშილის პროცესების დაანონსეს. საკმაოდ რთული ვითარება ახლა ზოგი ვინც ბიბლიას იცნობს, ახლა შეიძლება ამ კუთხითაც კი ახსნას რაღაცები, მაგრამ პირადად მე იმიტაციური აპოკალიფსს ვეძახი ამას. მოკლედ, მაგრამ ჩვენ მიუხედავად ამ გლობალური იდეებისა და აზრებისა, ჩვენ მაინც ალბათ ჯობია, რომ
micro, așa cum ați spus, chiar ze imșelot, anu, cu concretul. Arsenul problemă. Arsenul problemă. Trei să cartofiul și ră probleme bigoa, ră urșiot fermereps da aketon, ră arga aketon, ai albe tămaze focusireba upriani ikneboda. Când ai vrut, mădloba, mobzane, bisus, Dimitri, tu când ai vrut, pirvali, Edgori, auditi, ca vaca tot, cartul este opris pe un obis, rači, ei, pci, srato, verhteba, verhteba, gamitareba, amdargis. Mogu să-l nebit, Dimitri, mod pristatis. Nu, rato arbitardeba, sopris pe un obis, es, mi-e picro promodit, ger, gata, tot mi-e oriplanze, ma na piroplanze, gama vihot, exact, ce s-a zlebeli, ali s-a ertot, ce gizde, toare, gata, tot, e usat, tobis, s-a usat, usat, tobis, probleme, bi, ce gizde, toare, ce nu-i cot, da, mu-i de blebi, da, ce nu-i tot, vața, nu, da, i da, piro, tot, e horba, lizeti, da, ai, piro, la di, mohmare, bi, se producte, bi, sa catoloși, da, mi-o rechid de sakitri, kide dragua potențiali, cu atâta și gizde acvat armut, rom, nu acvat minut, ce ni economic, dar rom vizit, o sakatul să ale, sub sunul obisco hrana, graduri cu hrana, da, nu, albat ce ni piruli, ai se strapi, puli, da, strapi și musavali, zusat unde aveți vot, am darkši, sub sunul obis darkši. Nu, piruli, cu atâta sau satul sau troiba. Mă să ne bate, ce-mi vați armă, să atrați tot un procent am de horbali, el ti procenti, nu s-a sa ți-o hoiz, zeti, anu țhimi, scenariul zeti sahit, da, nu, sam tu hoiz, schide, îmi țil de băi, țipre bi, îmi țil de băi, mi tot rom, nu da, rața hteba. Rața rasurat cheteba. Da, amitom ce n-ai zan concretul la tehnologie, gadau de tehnologie globală, sa ki trebze, tata, macroeconomică, sa ki trebze, roca, ce microeconomică, a gagoacinia, tata, albat, rasurat, rodau, scot, sa hura vedea, roca, fundamentia, ragoac. Ehla, samțu harut, ce n-tan, roca, ce n-dau, scot, am, sa ki trebze, șest aula, ce n-ahmovacinet, rom, midis sastiki erozia. Este niadagis erozia, este ari karis erozia, tsqris erozia. Da, paktobriot, sadats aghmosavlet sakartveloshi, ai dedoplis tsqaroshi, shirakis, velebshi, ai udabnos, rasats tkvia, ai sagarezhos mkhares. Alaznis veli gvekargeba, rats nishnavs, rom chven es naqopieri pena, qovel dghe țildeba, da, midis, da, itzko, ai suku. Caudab nu e bam. Midis. Nu, ehla, ne, aramartome, am ce ni gundi, vreau în țară, am chatul în proces și, nu, nu, ehla, o las fel, dar la sahile, mai ai, tot ce ni gundi. Acum, ce ne trăim, nu, pilotic și esari, mitis, da, mușaveba, teba, arastorat. Da, roca mă vidiet soplioși, la teba, la tendințe, bia se văsum soplioși, acum mă cine trom, moțina cu ecnebi, ucue es hunat, hunas, anebeven taus. Ehla, și chitoare, nu, raria, la procese bic, idem din nou, la top, olam, uțpa targada dis, tot ahal tehnologie, bze, nu, a ca sunt dat cuat, are industrie, are cahnebi, visațes. Ce ați scop să nu ești gut nebis, scola pe cealaltă. Industria, nu? Industria se cu are. Ați armă e ben, da, unda gapidon, da. Cu pe vizi interese. Cu pe vizi interese, chi. Mare, mare mi-o re, magalite bi, s-a dat sucă oras, orice listin, la monacem, la sacem guac, ucă s-a dat oras milion hectare meti, ucă ai smoțit la încărcă nimic, gada vinen, aha, tehnologie, nu utilizezi, s-ar fi da pil Tesla, ანუ აქ ხდება მიწის დამუშავება გუთნით, ანუ არ იქნება ეს მიწა, რაც ნიშნავს, როცა ჩვენ ხნავთ. ანუ ჩვენ ფაქტობრივად ვანადგურებთ იმ ბაქტერიებს, ცოცხალ ორგანიზმებს, ანუ სიცოცხლეს, რასაც არსებობს ნაყოფიერ ფენაში. აი, ეგ უფრო დეტალურად რო ავხსნათ, დიმიტრი. ესე იგი, მოხვნის დროს ხდება რა, ფაქტობრივად მიწის ფენის გარკვეულ სიღრმეზე, დაუშვათ 30-40 სანტიმეტრზე, გადაბრუნება, ხო? გადაბრუნება. აი, რა პროცესებია, რა რა. აი, მიწაში თქვენ თუ აი უბრალოდ მაგალითს გეტყვით, რომ ყველა ჩვენ აი სადაც აი საკარმ მიდამონაკვეთებში სოფლებში სადაც აი ავიღოთ ბოძი.
Hizbozi, romelic chaçobili ari niadakshi. Tkven ro shekhedat, rotsa es bozi upeba. Tkven ro nakhot, aghmochneba, ro sadrats ai 0-dan a 15 cm-tse, ai am shoris upeba es bozi. Mere upeba da isev zevit upeba, kho. Rato, imdo ik ari tsotskhali organizmi, romlebits ikvebebian am khit. Anu organik. Organikit, ki. Ik zemul tsxoroben bakteriebi visas childeba is jangbadi, kvet tsxoroben bakteriebi visas ar childeba jangbadi. Ari aerobuli bakteriebi da anaerobuli bakteriebi. Chven rotsa vabrunebt mitsis shes, ra gamodis rom is aerobuli bakteriebi midian kvet da ikhotsebian jangbadobit. Ki da is anaerobuli bakteriebi midian zevit da isni pilikit am zedmeti charbi jangbadi tan gamodinare kvdebi. Ихотсебия. Эсеги, раткмаунда мица мере агадгес тависи структура. Маграм амдроистис чилдеба дро, айс ро мохтес агадгинеба, маграм ари пхвиери да чвен укве вхедат ро эс ари ай магалитат эхла укве дедоплис қароши чуолебриви моулен ари, рогоц ай квишиани калишхлеби. Роца чвени эс мосахлеба хедас, рогор пидапил ай зедапили када ано злен карис ицне карицли карисган машоба кари исед донемде мидис укве ацлис имас наопирния дакс наопирния дакс ро тесли ари втка даргули 3-4 сантиметрзе да ам карис шемдгом чвен вхедат ро укве тес вхедат эсиги да ари 3 сантиметри чвен давкаргет мица сад ари мица садгац гадавида сва Гайпанта, да? И с вами вот, что там дельта, да, гуака, есть, вот, достали эти кареби, а ну, и сатрат смелись, а гадали, сколько митис, миграция митис. Чем каргат? Митис, у кого квиша сикцева, квиша сикцева. Магопин не дав каргат. Гве каргаба. А ну, магиси, агдгена практикулат, ай уцбат вера акадген. Эсари цлебис, а ну, дрочидеба, цлеби. Амитом эсеги меснедеби пикробнен рада рогор да агмоачинес эс ано мивиднен икамде ром хели ар унда вахот ниадакс. Имитом чвен ар унда давазианот ниадаги структура. Ну цавиде укве эс ме ძალიან მოკლედ მინდა გითხრათ რომ შეიმუშავდა ეს ახალი ტექნოლოგიები რომელიც ჩვენთანაც ჩვენ დავიწყეთ მაგისი აი წლებსაც 15-20 წლის წინ იყო პროგრამები მაგრამ რატომღაც აი ბოლომდე ჩვენ ვერ მივიყვანეთ და ბოლო შედეგი ვერ დავდეთ თუ საქართველოში. იყო ცდები ჩატარებული. ცდები იყო ჩატარებული, ხო, მაგრამ ეხლა ჩვენ რასაც ანალიზს ვაკეთებთ, ნუ ეხლა რასაც შევუყურებთ, აი სათესები რასაც იყო გამოყენებული ამ დროს, აი რა მოხდა ეხლა ორი წლის წინ. ჩვენ ნახეთ ორი სათესი, ანუ ჩვენი ფერმერები, ჩვენი პარტნიორები, ავიღოთ ნახეთ ორი ძველი აი ეს ნოუტილის სათესები. Гапучебули, дамтреули, оринан гавакетит ერთი და დავთესეთ შაშან ამ ნოუტილით. Ну самцохват ეს ძვილი სიამონება არის, ანუ ეს ტექნიკა, ეს სათესები ხის ძალიან ძვილი და მანამდე ფერმერი ვერ ნახავს თავისი ხელით არ გასინჯას შედეგს, ვერ ნახავს შედეგს, არ იყის არ დახარჯას ამდენ ფულს, მაგრამ აი ორიდან ერთი გავაკეთეთ. Როცა დავიწყეთ თესვა, აღმოაჩინეთ, რომ არ თესავს. Მე როცა უკვე ჩავიძიეთ იმაში დეტალებში, აღმოჩნდა, რომ 20 წელი ვიღაცა ხმარობდა ამ სათეს, მაგრამ რეგულირება არ იყო გაკეთებული. Ანუ ის პრუჟინები, რასაც უნდა იყო ეს რეგულირება იყო ქარხნული ჯერ ეს კრასკა, ანუ საღებავი, საღებავი, რომელიც საერთოდ არავინ არ რეგულირება იყო გაკეთებული. ჩვენ ვიღაცა პატრონი, ესე იგი, სარგებლობა ამ სათესით, როგორც ჩვეულებრივი სათესი. ანუ თავისი ფუნქცია არ ასრულებდა. წელს ჩვენ გამოვიყენებთ დავთესეთ როგორც საჭირო არის და უკვე შედეგები გვაქვს ძალიან საინტერესო. Უბრალოდ ჩვენ ამ, ნუ ახლა ჩვენ ამ ჩვენ სიუჟეტებში მაგას მიდის მაგის მონიტორინგი, რა თქმა უნდა, ბოლოში როცა ჩვენ გავალთ უკვე ივნისში როცა ავიღებთ მოსავალს, ჩვენ შედეგს, რეალურ შედეგს დავდებით. აი კითხვა საქმე დაგისო ბარემ თემაზე. აი რატომ არის საჭირო ჩვენთან იმის მტკიცება, რაც უკვე დამტკიცებული 1000 ჯერ.
Ai magalitate Argentinași. Cum Argentinași e gănă utilitate, te se va milionul bit hectare. Mă gândi 80% milionul hectare. 80 milionul hectare. Soplioși, state silea nu utilitate, urasi milionul hectare. Meti, urasi meti. Ahla, impirobevși, rodesați, da ușoat, erozii, impirobevși, rodesați, erozii, dacă udobnul e bizgam, voi sedeți sirem, mi-ți e încuiegana, să aseti probleme biac. Ratomaris, mudmivat, es, sakitri, ესე იგი, რატომ ხდება ასეთი წინააღმდეგობები? Ჩვენი შანსი ხორა არის. ჩვენი შანსი არის ის, რომ ის ტექნოლოგიები, რომელსაც ელემენტარულად ვერ ნერგავენ ის ქვეყნები, სადაც ინდუსტრიულ სოფლის მეურნეობა, იმიტომ რომ იქ დიდი სისტემებია და ამას თე მილიონი რამე უშლის ხელს, მათ შორის ჯგუფების ინტერესები, ზოგი საწვავის, ზოგი იმის დანადგარები, ზოგი კიდე პესტიციდების და ჰერბიციდების და ასე შემდეგ. ხო, ეს ინდუსტრია. Ეს თავის თავზე მუშაობს. Ai răușli să mă scuzați, roți, ce am tăgăvat existențialul să abțișteți nașe. Ce ni este datul mare, că dat cine vei xla. Actualul vei cum acolo vei mai trăim. Cai gusul mi tru. Ce nu e tră cei de bag moștet, sul viset să abțișteți nașe rom. Vermi vei gut. Is producte producție romel să ai scuzat auțile vei. Da, e zerti cei romel cei de bag amu că nebuli cnește auri cei. Xos video să cât fi dat geba. Da, e sabtxe, ce amu gidebuli, xom. Sastrafot არის აი ეს გასაკეთებელი რომ გავზარდოთ კრიტიკულად გავზარდოთ სოფლის მეურნეობის პროდუქციის წარმოება. Თუ გადავრთოთ ქვეყანა ამაზე, მაგრამ ეს რომ გადავრთოთ და გავიგოთ, უნდა ჩვენ ხელისუფლებას ამის შეგნება გაუღვივდეს, ესე იგი. Ну, ჯერ ინტერესი. No utility. А? Ჯერ ინტერესი. Ეხლა მე ბატონსოსო და ბატონდემა, მე მაინც მინდა მაყურებელი ხო ყველა არ არის ჩახედული ამ სოფლის მეურნეობის ნიუანსებში და ნოუტილით მოხნა ეს ნიშნავს რომ ესე იგი მინდორს მთლიანად არ ატრიალებ მიწას და მხოლოდ იმ ხას ხნავ, ანუ ატრიალებ სადაც არ ატრიალებ. Ну ის მიდის, ანუ წილის, ხა, წილის, ეს იხურება. სადაც თესლი ჩადის 2-3 სანტიმეტრზე ტყეპლის მეტნაკლებად და გამოდის რომ მისი სინესტის წყლის კარგვა ნიადაგიდან იმის გამო რომ მიწა საკმაოდ დაპრესილია არის შემცირებული, რაც ნიშნავს იმას რომ ნაკლები წყალი და მორწყვა ჭირდება და ასევე ფორსტები მღნელები ვერ იბუდებენ ისე ხო როგორც მღნელების საკითხი სხვანაირად არის. ეს ძალიან საინტერესო საკითხია, ხოთაშვილს ამაზეც პასუხია გასაც, იმიტომ რომ ერთ-ერთი არგუმენტი ამის წინააღმდეგ წერ მღნელებია. Იმიტომ რომ იყო დაუშვათ ესეთი ტიპის ექსპერიმენტები, სანამ დიმიტრი გააგრძელებდეს. Magalitat igive Qazaxetis tsnobili Shimshili ai tsnobilis Kolodomorsu ezakhian da isinamloshi sva rame iqo absoluturat kho Qazaxetis igive protsesi moqta imetoro zedapiruli dakhna iqo da am dros ese gamravdne mghrnelebi da shejames mosavali da ama gamoiqvia is tsnobili protsesebi magra amisatsina agdego am noutilis tekhnologiashi amisatsena agdego devs ukve da amazets visaubrot dima qela saxis niadaks sheileba ro absolutorat absolutot qela ekhla chvetan tsneba ari egeti ro niadagis momzadeba ratkomanda nu niadagi unda iqos gastrolebuli es magashi ratkomanda 200-ze arasebobs magram ai ro vtkat ak sheileba kat sheileba ara qolgan sheileba imito ro აი თემ სოფლიოს მასშტაბით 200 მილიონი გექტარი მუშავდება ამ ტექნოლოგიით და შედეგი საბოლოო შედეგი ეს არის მოსავლიანობის ხარისხის გაზრდა ნაყოფიერი ფენის გამდიდრება იმიტომ რომ აქ არის შეყვანილი კიდე არამარტო ეთიკული მონოკულტურა რომ ვთქვათ ხორბალი არა აქ არის თესბრუნვა გაჩნდა რეგიონიდან გამომდინარე რა შეიძლება იყოს მონაცვლეობა მონაცვლეობა კულტურის ხო ეს აუცილებელი არის ну могет ай მაგრამ თავარი მაინც ალბათ ის არის ხო აი დეტალები მინდა აი თავარი შეკითხვა ეხა ну მაყურებლისთვის უფრო საინტერესო რო იყოს ესე იგი დათესვისთვის და მოულისთვის 1 ჰექტარზე ჭირდება გაცილებით ნაკლები საწვავი ხო ესე იგი ეკონომია აი ძალიან საინტერესო არის აი ეს კითხვა ჯერეთი ძალიან ეკონომიური აი ეს სახეობა ხო ძალიან ბევრი საწვავის ეკონომია იზოგება საწვავი. Რა არის ახლა საწვავი? საწვავი არამატო ფული არის, ეს კიდე ჩვენ წვავთ და მიდის საწვავო ეფექტი, ხო? ანუ თავისუფლდება ეს
ce nașilbadi, romelit, nu prețuiesc că mi s-am imas să se tăboră efect. Ho, anu, mi dis climatul este ceva da asesin. Par pirole este economiari, femeli, să zic hectarze economia să câteps, eha aiam pase bine gândi, să zic orasidan samas larande. Hectarze. Hectarze. Mă gândesc că este aici, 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 Mi-aș fi dorit să-l fac. Da, imitor, ești roca hunis dros, antohis dros, chun șeguakic, jangbats, ta jangbats, ședis reacția și nașibats, da, nașilor teorii, esari chun tsuaut, organul niftelebeps, anu chun tsuaut, is maragebs, lasa țari niedakși. Dacă cena e în EPS, dacă e 80%, atunci e 80%, e gardgeba haiti. Anu, e tot un gaubit, e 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 un gaubit, mereu, ce înseamnă acest program? S-a dat ora 7 hectare, esari agrebulis micebi, romelis urcavi micebi, s-a dat etzeleni culturis garda, ce înseamnă pe sfermovi cont, s-a dat ai urcav, am niadagebze, ce înseamnă șegvizlia, bolonde, am urcurot exachitri, usap trobi, s-a dat și un davicet. Zusat magazinul de gauțe pasuhirov, es usap, s-a dat usap trobi, s-a dat ce înseamnă șegvizlia, absolut urat, tavalagot. Esic neba, horbali, is Cueba imisis, sacondisis, Sasilus, Kibat, is Ikna, I've got Sasimidia Chedu, Ik, Chegiz, Sorgo, Dout, Esot. Tot Ik lobios meti, Tralim, Domagach, Guak, Tagovic, da, is Muhudo, Romilic, Itans, Gualas, da, Zalian, Argat, Mova, in teritoriul Ebze, Sadachuen, Tralis, Nakle, Boba, Guak. Da, aia cultură, ce ai testul Sigi, tu ești bun, ce ai vizlia, gadați cu tot, ec. Tiba, nu te lăsi ce-mi povași, Sasukebi, Șetana, Rogușel, vă voctas. Sasukebi, ce ai deva auzi le blat, ai posporovanic, ali mi-i întreb ce mai ți-a lăsit, unde da vei hmarot, mi nu da, sunt matu, vire, tuire, tuire, magdam. Mereu momenti, ali, ce ai vizlia, este o lămțoane masă lasă țărceba, cât aș numi-a, aș copil dăut od și gnea dacși. Gama uita nu te marto, cât aș martfali lasat, țin cât de movi xmat. Maram danar țeni dăut od gnea dacși. Șoc na teș mulțis, șle romelit dăl peba da gam de drepș gnea dacși. Îmi toro roșet vidis vegetația, vegetația esari matom tu anemase, esari pixil de ba es CO-uri, niadagi, scenarii, apixile, psilasacari, haieci, daprinas, mineraluri, elemente, anu, esari, zalian, didi, aigeti, brunva. Niftiere, bebis, sula. Niftiere, bebis, sula. Da, es, olapeli, scenarii, mistuis, hari, eteti, smagisi, roli, rom, aitus, olapeli, da, da, pixilos, niadagi. Am tot, es, pune, bezan, Sistemul este un sistem. Ai rost bauși, ce-i cu arpicul, pe care bauși izdeva. Ce-i cu arpicul, pe care bauși izdeva.
nu normal. Chiar văzut moșe ufnat. Și maștabura are simtul 100 milioane hectare, mușeau de magrab. Tu ai uitat la sine, tu ai sahna, ai mica, ai soplioși de acolo, tot 3 miliarde hectare. Rogurcean, ragața, bariere, biarsebub, s-a rizgamut, s-a rizgamut, s-a rizgamut, s-a rizgamut, s-a rizgamut, s-a rizgamut, sau să bicișe să zlebele aici, aș carta lui dar gubrevi interesează grupe bici interesează românii să țarmo epsam tractori epsam sablebeps combine epsa nu combine nu profesor tam și după ce epsu și mai tractori combine nu tindă da de bine deci cu un dăugt să pera vitevis gândam că epsu grupta netat cu nu, ciprii metrele pe care le prezeau, ai tot roavirut, ai oriat astormet, ce bismi mâna ce mi-a rotsa, tot ce ne-i și da producte, GDP, sobsumele, ba și ozdahoti procenti, ce ne-i co, sau za tot procenti, co importi, tot oriat astramet, ce uke șemci da 8% abde, da 8% gaiza da import. Anu, ima smetrele, psro, uka nu idiot. Halki mușops. Virața romitra, ce ni halki zarmaciari, pidoli me vetru do, este zan didi șestomarie, este ari twili. Mitru, ce ni halki zamșomeli halkiari, da, is, ce ni visați, vaciune, tu ai ce ni gadați mai bine, este ari adameni romili zamiara, tavi supali, tredahame mușops, da, ari chartuli am sakmeși. Magdam, ibadeva kitva, puli s-a dat. Horatul mare are puli. Horatul mare are puli. Nu, ac, samțu harot, este martoșoma, este arali sacmarisi. Ano, nu, normaluri producte, șecmistus, ar se vor criteriu mebi. Nu, pida pili, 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 Guatskovs, isa Hels. Hels Armelia, da, ușor, ușor, ari. Anu, esari eteti, colaze unicalori, climatul pilobebi, la sasam soplio și ari, esari sagatul, și mitoro, ciun mrau perone, razi ari, dacă nu gebze, climatul zone bze. Anu, ciun și gile, esi nebismele, da mie, nici ciun sagatul și mațholebeli, ai eu, ai tabac pulseli, da, ți-am și dat ses. Urmă, da, ati, cultura, domnul, ați avut modis. O să dau o reclimatură, zona asta, ca poloșe, se ghid, da, și alba ta. Ce n-ar avea tropiculi? Da, ar avea ai stundra, ai gara, ai zone. Dar n-ar ce nici o lapeli ar. Anu, este asta niște asta. Ce n-ar ce ghid, ăla cultură, bi mă uit, în cultură, bi zgada, visați meti mze, cildeba, rasați are ecuatorze. Asta e zone, nu tropic, tropic e viara. Ara, ai ha banani, ce n-ar ce ghid, mă uit, mă gândesc că ar da mțip teba, dar e patala. Ar să-i saci, nu banani, mă gau, tic, să-i saci, mă gau. Ar să-i saci. Egeti. Șeguzlie, mere, guac, tu arăți cali, cali, unic, auri, cali, guac, anusați, auri, cali, ați să vă sacate oși. Sigi, mușaheli ari, ari sacate oși. Unari au, ce nu mă sacate oși, ari. Finansuri, institute, bi, le-am venit zgindat. Dar ac mi da haziga o să rog, ibatul nu e ca ce n-a nari, zalian, magali, sa procentul, ganacueti, magdam, ai iseda iso es es pilobeb și lasat ce înșe gizle mă uitam producția, ce înșe gizle zvilet gaucidot, da, da, uparot, rogut, magali, es sa procentul ganacuit, da, kide, țăne bine, și mă sunt. Dar da, zgovat țari. Da, zgovat țari. E tare, te ce înșe lasat, e ca araba, ke sali, sa hem, pe obilivi, economic se regulile ba. Da, gemba. Ki, tavisupali bazari, ce înșe mtrovași, nu geti, asad tavisupali bazari armușobs. Organari regulireba, organari datsva, protecționismi,
არაცებობს ქვეყანა. თავისუფალი ბაზარი არის მითი. Ну, ეს არის იმისთვის, რომ ვთქვათ, რაღაცა რომელიმე ქვეყანა დაამტკიცოს რაღაცა სხვა ქვეყანა. Да, да, იმორჩილა. Кмнис, сайтос, ეს იგი თავისუფალი ზონა, ბაზარი და მე ძლიერი მოთამაშე აღჩობს, ანგრევს ამ ეს ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში ეგ ფორმულა გამოიყვანა დიდმა გერმანელმა პოლიტეკონომისტმა ფრიდრიხ ლისტმა. თავისუფალი ბაზრის პირობებში ღარიბი ქვეყნები უფრო ღარიბდებიან, ხოლო მდიდარი ქვეყნები უფრო მდიდრდებიან. ამიტომ ეს თავისუფალი ეკონომიკა მუშობს ჩვენ საწინააღმდეგოდ. ეხლა რეგულირება რა უნდა მოხდეს? ანუ ჩვენ აუცილებლად ჩვენ ფერმერს ჭირდება ინფორმაცია, ფერმერი უნდა იყოს ინფორმირებული, რა აწარმოოს, რომ რეგიონში და სად გაყიდოს. ეხლა ჩვენ კიდე ესე იგი კიდე 1930 წლებიდან ეს ანუ იყო პროგრამა, რომ საქართველოში იყო დანერგილი ეს მეცნიერება და არსეს ეს სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტები. 14 ინსტიტუტი ჩვენ ქონდა კვლევითი კავშირის მასშტაბით. ანუ ეს იყო ლიდერები პრაქტიკოდ თავის დარგში, მსოფლიოს ლიდერები. რამდენი იყო კიდე სხვა ლაბორატორიები და პატარა ინსტიტუტები, რომლებიც მუშაობდნენ ამ ინსტიტუტებზე, ესეც ვერ დაუთვლელი არის, ეს ძალიან ბევრი იყო. ვერ უნივერსიტეტები, ხო, სოხუმის უნივერსიტეტი, თბილისის უნივერსიტეტი, ეს სოფსმენობის აკადემია, უდიდესი აკადემია არსებობდა. ეხლა კიდე ეს არის ჩვენი ინტელექტუალური კაპიტალი, რომელიც მილევადია. და ადამიანები არიან მილევადები, კი ბატონო. ინფორმაცია გვაქვს, რა შეგვიძლია მოიყვანოს, რომელ რეგიონში რა კულტურა. შესწავლილი არის, ჩვენ ეს ცოდნა გვაქვს, გამოცდილებაც გვაქვს. მაგრამ ჩვენ არ ვიცით ბაზრის მოთხოვნებს. ანუ ყველა, ვთქვათ, ეხლა რო ავიღოთ ორი ბაზარი, ხო ასე ვთქვათ, შიდა ბაზარი და გარე ბაზარი. ეხლა შიდა ბაზარზე ვიცით, რომ პამიდორი მოიყვან, მოვა იდეალური პამიდორი, მაგრამ არ გაიყიდება, იმიტომ რომ ყველა სახსრეს პამიდორი, ყველა მოიყვანა პამიდორი, უგემრიელესი კაი პამიდორი და არ იყიდება. არ იყიდება რას ნიშნავს? ჩარწარმოება ეს არამატო ფასი ვარდება. ფასი არის 0, იმიტომ რომ უკვე ჩვენ ვერ შევჭამთ. ხო, ჩარწარმოების პრობლემა აქვს. და ისიც ასე საჭირო ისე პროდუქტი, ისიც 0-დება. ანუ ფაქტობრივად ფერმერი ესე იგი ბანკროტისკენ. კი ბატონო, ბანკროტდება. მითქოს არ აქვს გადამამუშავებელი მრეწველობა საკმარისი იმ მოცულობის, რომელიც მოდის. ბატონო, გადამამუშავებელი წარმოება, ჩვენ ფული არის, როცა ახალ პროდუქტს ყიდით, აი ფრეშ მარკეტი, ხო? იქ არის ფული. მე გადამამუშავებაში მიდის უკვე ნარჩენები. ხო, ისიც არ აქვს, იმიტომ იყრება. ისიც არ აქვს, მაგრამ ისეთი ფასი არის, რომელიც არ ფარავს. კი ბატონო, თვითონ კი ბატონო ხარჯებს. თვითღირებულებასაც. თვითღირებულებას. ამიტომ თუ დაგეგმარება არ მიდის შიდა ბაზაზე ორიენტაცია, ეს აი მაგალითად ხორბალში კი ბატონო ჩვენ იმდენი გვაქვს შესავსები, ეს ნიშა, რომ ჯერ დავაკმაყოფილოთ ჩვენი მოთხოვნები. მეორე ამ ხორბალში კიდე ჩვენ პროგრამაში არის ჩაწერილი, რომ ჩვენ აქცენტი უნდა გავაკეთოთ სათესლე მასალის წარმოება საქართველოს ადგილზე, იმიტომ რომ ჩვენი კლიმატური პირობები გვაძლევს საშუალებას, რომ ვაწარმოოთ უმაღლესი ხარისხის სათესლე მასალა, რომელიც არის მოთხოვნადი ყველა მთელ მსოფლიოში. რატო ეხლა თუ ვითარდება ისრაელი, ვითარდება ჰოლანდია, ჩვენ რა დავაშავა, ჩვენ რა დავაშავა. ხო, ტერიტორია რა მეტი გვაქვს ჩვენ ჰოლანდიაზე, წარმოიდგინე სასურველი. კლიმატური პირობები ჩვენ გვაქვს, ჰოლანდიაში არის კლიმატური პირობები, ისრაელში არის კლიმატური პირობები ჩვენ გვაქვს და უნდა ეს გამოვიყენოთ. ხო, და რასაც ეხება ისე რომ ვთქვათ პამიდორს, ხო? ჩვენ უნდა ვეძებოთ ბაზრები, აი პამიდორზე, ვაშლზე, ციტრუსებზე, ვაშლატამზე. კი ბატონო, ეხლა ჩვენთან ისტორიულად გვაქვს ერთი ვთქვათ ერთი გასავალი გზა, მაგრამ ეს არის ნებისმიერ ეკონომიკის წიგნს რო წაიკითხავთ, რომ ეს არ შეიძლება იყოს დამოკიდებული ერთ ბაზარზე. ყოველთვის არის ძალიან კარგი სიტყვა დივერსიფიცირება, უნდა იყოს ნებისმიერ საქმეში, რეალიზაციაში, ხო? თქვათ, სად მიდის ახლა ჩვენი ატამი? ჩვენი ატამი ახლა იწყება სეზონი ივნისის დასაწყისში და გავა ჩვენი ატამი რუსეთში. ერთი მითხარით, კიდე სად გადის ჩვენი ატამი? რუსეთში. Ну им цили сад, вот вот сад. Украинаში გადიოდა კიდე ცოტა. Да. Эхла რაღაცა არის ომი. ვერ გავიტანთ ატამი. ნახეთ რა არის.
10% და 20% რჩება საქართველოში, ჩვენ მაგას ვიხმართ ამ ატამს. დანარჩენი 80% გადის საზღვარგარეთ. Თუ გადის იმაში ქვეყანაში და იქ რაღაცა მოხდა და არ გავიდა ჩვენი ატამი, რა იქნება? ეს იქნება კოლაფსი ამ სფეროს. არ გაიყიდა, ყველაფერი დარჩა, ფერმერმა რაღაცა დახარჯა ფული, მაგრამ ეს რა არის? ეს არის მარტო ფერმერი დაკარგავს შემოსავალს. Ეს არის მიწების ფასი ვარდება, ეს არის მთელი კოლაფსი ამ ეკონომიკის. მაგრამ არა მარტო ატამი, ეს მოცვი ავიღოთ. ყველა მთელი მოცი გადის რუსეთში, პრაქტიკულად ყველაფერი გადის რუსეთში. რუინოში 70% გადის რუსეთში, 80% გადის მთელ დანარჩენ მსოფლიოში. ანუ რისკები არის საშინელი. მაგრამ აქ ну, ეხლა რატო ფერმერი არ ვითარდება? აქ მინდა ვთქვა, რომ კი ბატონო, ატამი ვითარდება, რაღაცა ის დაგები, მოცი ვითარდება, მაგრამ პომიდორი ხო ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ამ კულტურას, მაგრამ ჩვენ არ ვიყენებთ ამას. ჩვენ ვმუშავთ ღია გრუნტში, ძირითადად ეს ღია გრუნტში მოვიდა პომიდორი, გაიყიდა, არ გაიყიდა, თუ არ გაიყიდა, ლპება, გაიყიდა, კარგია. მაგრამ თუ არ გაიყიდა, ესე იგი რატო არ გაიყიდა? ჩვენ მაღაზია არ ფიქრობთ. რატო არ გადის, თქვათ, ევროპაში? მაღაზია ჩვენ არ ფიქრობთ. და აქ უნდა მაღაზია ჩვენ გავჩედეთ ჩვენი ყურადღება და გავაანალიზოთ რა არის ვექტორები, აი, თქვათ, ევროპულ მოთხოვნა, როგორ ვითარდება. რა პროდუქცია ჭირდება, თქვათ, განვითარებულ ქვეყნებში. ჩვენ როგორ შეგვიძლია მოემსახუროთ ამ მოთხოვნას? ელემენტარული ანალიზი ჩვენ გვაძლევს პასუხებს, რომ ჩვენ ევროპაში ჩვეულებრივი, აი ეგრეთ წოდებული გლობალ გაპის პროდუქტი ვერ გავიტანთ, იმიტომ რომ ჩვეულებრივი პროდუქტი იგივე პროდუქტი არის ევროპაში. მაგრამ რაზე არის, რაზე იზრდება მოთხოვნა და რა ღირს უფრო მეტი ევროპაში? რატო ღირს მეტი? იმიტომ რომ დეფიციტში არის ეს პროდუქტი და ხალხი მზად არის რომ გადაიხადოს მეტი, რომ მიიღოს ეს პროდუქცია. ჯერ ჩვენ არ ვლაპარაკობთ 2-ჯერ, 3-ჯერ, 5-ჯერ, 20%-ით, 30%-ით. როცა უკვე ფასთა სხვაობა არის და თუნდაც იყოს იგივე ფასი. ჩვენ გარანტირებულად შეგვიძლია გავყიდოთ ჩვენი პროდუქცია. არის ფასი, ხო, თქვა რაღაცა პროდუქტი ღირს, ну, აი პირობიტად ვამბობ, მოცვი ღირს 1 დოლარი. კი ბატონო, ეხლა რუსეთს რო შევადაროთ, როცა რუსეთში გადის 7-8 დოლარად, ძალიან კარგია, ანუ ძალიან ლამაზი ბიზნესი არის, მაგრამ 1 დოლარიც ცუდი არ არის. ეხლა ფასი ცოტა სხვა თქვით, თორე მოცვის წარმოებლებს გული გაუსხდებათ. რა გასაგებია ხო, მაგრამ 7 დოლარს ელოდებიან მინიმუმ. კი, კი ბატონო. და ჩვენ ზუსტად უნდა უპასუხოთ ჩვენ ფერმერს იმ საკითხებზე, როცა ფერმერი ჩვენთან წერს ან გვილეკავს რა გავაკეთო და დავთესო და როგორ მოვიყვანო კულტურა, როგორ ვიშოვო ფული, ისე რომ ვთქვათ. აი ჩვენ ზუსტად გვაქვს ეს პროექტები, რომელიც ჩვენ უკვე ვაწყობთ ამ ფერმერებს მოცვზე. რა აი ეს იქ ჩაგეკითხებით, დიმა, თქვენ ბზარეთ, რომ აი დივერსიფიკაცია ბაზრების, რეალიზების ბაზრების არის აუცილებელი, გეთახმებით აბსოლუტურად და ევროკავშირი არის ერთ-ერთი საუკეთესო შემსყიდველი 500 მილიონი მოსახლეობა და ჯერჯერობით მე მგონი ჩინეთთან ერთად, რა ვიცი, ყველაზე დიდი ეკონომიკა ეს კრებითად. და ევროკავშირს აქვს ბიუჯეტის, საკუთარი ბიუჯეტის ნახევარზე მეც ახმარს სოფლის მეურნეობის სუბსიდირებას. ანუ ეს მასიური წარმოება ნებისმიერ სოფლის მეურნეობის კულტურის ევროპაში ფაქტობრივად ვერ შეიტან, ვერ წერტილურად რაღაც ფრაგმენტულად შეიძლება გაგიმართლოს, მაგრამ სისტემურად ვერ შეყვალ, იმიტომ რომ იქ არის სუბსიდირებული შესაბამისად უფრო იაფი, ანუ მასთან კონკურენცია ადგილობრივ წარმოებასთან გამორიცხულია. თქვენ ბზარეთ, რომ არის ნიშა, რომელიც აი რა ნიშაა ეს? ხო, ხო და ეხლა რა ნიშა არის? როცა ჩვენ აი ეს ნიშას სწავლობდით, აღმოჩნდა, რომ ევროპაში არის უნიკალური შემთხვევა, როცა მოთხოვნა ასწრებს მიწოდებას. ეს არის ორგანული პროდუქტი. ანუ მოსახლეობა ეძებს ამ პროდუქტს და მზად არის უფრო მეტი გადაიხადოს და წარმოებელი, ეხლა ეს ინდუსტრიული, ეს დიდი კომპანიებია ევროპაში, ანუ ისე უცბად ვერ გადახვალ ორგანულ პროდუქტის წარმოებაზე. მთელი ეს გინდა აიღეთ ესპანეთი. ეხლა მაშინ ავხსნათ მაყურებლისთვის, რომ გასაგები იყოს, რა განსხვავება ორგანულ პროდუქტს და არაორგანულ პროდუქტს შორის.
Ești, mă avilop randomni criteriumi. Pirul criteriumi are is rom organul producției es unda ikos niadagi, unda ikos mica da ar unda ikos gamoqenebuli sinteticuri produktebi. Ra ari es? Es ari es ari kheonuri produktebi, romelits nu kheonurat chven viqebt. Anu vtkat, es ari sham kimikatebi, es ari mineraluri sasukebi, romelits chven ukve jamtelobaze magati isa kada mushoeba da is khertel pesticide ekha fosfori azoti kaliumi sheidleba kho a ki sheidleba ekha nakhit meori momenti ari rotsa chven viqenel avirot vtkat substratze moqvanili produktebi anu rasats chven laparagobt egde tsqalebshi vtkat turkuli produkti rasats chemodis sakartvelos kho kiti pomidori da aseshendek ra ari es ეს არის პროდუქცია, რომელიც არის მოყვანილი არა ნიადაგზე, არის მოყვანილი სათფურში სუბსტრატზე. ეს რას ნიშნავს, რომ ჩვენ ყვებავთ ხელოვნურად მცენარეს მარტო 13 ელემენტით. Და კიდე 3 ელემენტის ფიქსაცია ხდება ხაერიდან. Ანუ ეს პროდუქტი ჯანსაღი არ არის, ჩვენ როცა მაგას ვჭამთ, ჩვენ ის ელემენტები და ის ვიტამინები, ფერმენტები ვერ ვიღებთ, ასე საჭირო არის ჩვენი ორგანიზმისთვის და ჩვენ განვიცდით Parolul șimșilova. Ah, hai, madlubaru accent. Hei, clebie, mă interesează ratoare, este cartul upro Gabrieli, vidre, este turcul, este da. Ai, dima, dima, am ixna, celier, martiot. Ai, ide upro martiot, gagisni. Ce ai, avut ce ni țila, ce ni țila, nu, ce m-a ședgeba, ის თქვა ნუ ვიღაცა თulis 15 ვიღაცა თulis 20 ამინოჟავების ჯგუფები მაგრამ რო ავიღოთ ცილა რომელიც შედგება თქვა 1000 ამინოჟავებიდან ან ეს ჯაჭვი ხო და ერთი რო ერთი ამინოჟავა შეცვის თავის ადგილს მეორესთან სულ სხვა ცილას ვიღებთ ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ 1000 ამინოჟავა სხვადასხვა და მაგათი კიდე აი ეს ვარიაციები რა Ai văzut ce se întâmplă? Vașul și pilobitat, și să vă amintesc, icarali, iscilevi, romelici unde i-os? Ar muhta magisi generația, sintezii. Nu cred că te-mi s-ar uita, te-ai pus pe te elemente, mai înțeles. Ar muhta, mara chide, ai catalizator, ragața, nu, ragața chide, cel de barom, ai magalita, ce mi-i vedet tot calciumi. Tu adari vitamini D, es calciumi, ce în ver vitvisept. Da, vitamini D sad mușaudeba imaze. Zeze. Ho. Chimiurat, chimiurat, când asta îți rebot, am vitamine, ce ni organisme, vermire, psa mas, adar is mecanisme bilo, ai aitvisos, ce ai aitvisos, mai da, zanțotas. Da, es buneba soare, es helonul, e ce ni lasă spicrot, ce ni ia nebivat, es zalin პირველი შეცდომა არის. Კანდა ჩარბებული წარმოქმნა არის საკუთარ თავს. საკუთარ თავს. ბილატრო თქვა. ძალიან ბილატრო. რამაც გახო კიდე სხვადასხვა ძალიან კარგად ხსნის ამას, იმიტომ რომ ესე იგი ჩვენ რატო ვერღებულობთ, იმიტომ ნებისმიერ პირობ ბუნებრივ პირობებში, აი ნებისმიერი ვიტამინი, მაგალითად ვიტამინი D არის გარკვეულ ნივთიერებებთან ერთად, რომელიც ქმნის გარკვეულ მუსიკალურ Octavas, anga, izorgomelodijas, uprostore, da, ai da, organism, SES, mis, vibrații ulates, mis, anu, izi twiseps, mas, rugorț, muzicalul melodijas, asta, da, da, rebulops, mas, da. Vreau să-ți am asta, am o gleč, situația, calke, igreb, es, gonia, ro, vitamin, si, igreb, da, si, igreb, vitamin, si, igreb, da, rebel, ca e tot. Echat, tu înțelegi, mod, igreb, roce, es, alari, șekmi, le-am vașal, si, da, ce ne-am vașal, si, ceamt, anu, ce ne organism, elodeba, Ragața unde mi-e. Ganțoba, elodeba, organisme, anu e sari tsaru magistris. Ce n-ar fi citat unde mi-e rot? Imitor, ce n-ar fi citat unde mi-e rot? Fizicul ar trebui să-l citat. Imitor, ce n-ar fi citat unde mi-e rot? Ce n-ar fi citat unde mi-e rot? Pro naglebia, vidre, da, ușa, ce n-i organismi, rugura, moțcobili, ce n-i organismi, moțcobili, ai sari microcosmosi, tot a bodi și tot armovidin, ce n-i gone, bam, holod, arăt garcoul procent, ce n-i gone,
ასე ვთქვათ. Მე გამიგია ვერსია, რომ ცხვირის აგებულების მიხედვით ადამიანი კენკრის მჭამელია. Bisa, si tot scris heo, sa e tot scuanaira tcuaviso, da, teoriula, si ca Kenkris Chamelitsa, Khorchis Chamelitsa, quella tsalki aghebuli teoria, natsrisperi, anu is arasakhavs realobas, realoba qoveltvis u gausqldeba khome, onebis prokrustes saretsas, ai zan advili is ari magaliti ari ro avigot ai fizikis kanonebi, rotsa vtkat pirlo es meore Newtonis kanoni kho efravnets MA, kho Manamde Einstein nu s-a mesnele ma ar zavidnen upro grmat upro dicicarebshi da upro din masebshi ukve ais te ais ja zolet na da ikhvetsa versni da ima formula da ikhvetsa madam kide ro zavidnen kide ukve ari tsvilebebi anu qola etapebze anu simatle აქვს სულ უფრო და უფრო ესე იგი მეტი პლასტები ჩდება. ხო, ამიტომ ეს თეორიები სულ არის ხო ნაცისფერი. ნაცისფერი. ეხლა დავაინტერესებს. კი, მოდი დავამთავროთ ესე, ხო, ეს ვაშლი, ხო. და ჩვენ თუ არ ვიღებთ ამას, ის რასაც ორგანიზმი ელოდება და ჩვენ არა გვაქვს ეს ელემენტები ან ვიტამინები, ფერმენტები და ასე შემდეგ, უკვე ის პროცესები, რასაც ჩვენთან უნდა ყოფილიყო და რომელიც ჩვენ არა გვაქვს, ჩვენს განვისით უკვე მუტაგენურ პროცესებს. Da, ძალიან სწრაფად ვიცლებით. Da, ну, ეს უკვე ჩვენთვის ძალიან მინუსი არის. Ანუ, ის თქვა მინდა, რომ ის ევროპაში, როცა წავიდა ეგეთი მოთხოვნა ორგანულ პროდუქტებზე, ნიადაგზე მოყვანილი პესტიციდების გარეშე, ეს არის იმისი მაჩვენებელი, რომ უკვე ადამიანი ხალხი დაიწყო ფიქრი იმაზე, რასაც ჭამს. როდის ის იყო ამბობდა ეს ჰიპოკრატე, რომ ჩვენაც ის რასაც ჩვენ ჭამს. კი, შენ ხარ ის, რასაც შენ ჭამს. შენ ჭამ, ხო. თუ ხარ, თუ ჭამ ara suqopili produkti esis chen arahar chen sada suqopili khar anu ukve ragatsa gak naklebi da es davadebebi es imunuri is problemebi autoimunuri problemebi nu es mteli ligi rasats ari ukve es ari aksna ganmarteba ubrot akari ori gza ari vtkat es kirurgia mere es medikamentori is ari es atskops es did monstreps და არის ჩოლებრივი გზა, რომ შეხედეთ თქვენ რასაც ჭამთ და უფრო გამოდის. საბოლოო ჯამში უბრალო შემთხვევაში გამოდის, რომ ორგანულ პროდუქტზე ის ეკონომიასაც აკეთებ, მე იმას იხდი საკუთარი ჯანმრთელობის განჭერის. კი, და აქ რა არის, ჩვენ გვაქვს უნიკალური შანსი, საქართველოს აქვს უნიკალური შანსი, რომ გახდეს ეს კუნძული კუთხე, რომელიც თავი ორგანული პროდუქციის და ჯანმრთელობის ცენტრი. ეხლა აქ რო განვითარდება ეს არის ჩვენი მისია. მისია, კი. ვნებოთ. კი, კი. ზუსტად ასე ვფიქრობ მე. ჩვენი მისია არის, იმიტომ რომ ეს არ არის ეს რაღაცა ხუმრობა ან რაღაცა ეგეთი ფათოსული რაღაცა ლაპარაკი. ეს რეალურად მისია არის, იმიტომ რომ ეგეთი უნიკალური სად არის ეს მისია, ხო? ეს არის უნიკალური ისე კლიმატური პირობების ეს უნიკალობა არის წყალი, ნიადაგი, ყველაფერი არის აქ. ანუ ჩვენი მისია არის, რომ ვაწარმოოთ ორგანული პროდუქცია საქართველოში, გავხდეთ აი ეგეთი კუნძული საქართველო და მე უკვე გამვითარდება ყველა პროვინცია. ლაპარაკობ ტურიზმზე. ტურისტი აქ რო ჩამოდის და ჭამს რაღაცა არაჯანს აქ პროდუქცია, რატო უნდა ჩამოვიდეს აქ? წავა თურქეთში, წავა სადღაც აი ოლ ინკლუზივი, ყველაფერი იაფად არის, გასკდები ამ ჭამით, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩამოხვალ დავადებული რაღაცა არასრულყოფილი ადამიანი. აი, ნუ მოკეთ ეგ არის. ჩვენ გვაქვს შანსი, რომ გავდავიდეთ ორგანულ თემაზე და ეს ორგანული თემა გაიყიდება მთელ მსოფლიოს მასშტაბით. რატო აი რატო არ აკეთებენ ქართველი ფერმერები, რატო არ გადაიდება? Ну, ინფორმაცია, ხო, ჩვენ მოდით კიდევ ისე ვთქვათ, რომ ჩვენ გვჭირდება ინფორმაცია, ანუ ფერმერი, ფერმერს გვჭირდება ინფორმაცია და სწორ გზაზე დაყენება. Აი, მან როგორც ქათმის და კვერცხის პრინციპი, ანუ რომელია უფრო მნიშვნელოვანი, ჯერ რო პროდაქშენი, ანუ პროდუქცია იყოს, თუ ჯერ მოთხოვნა უნდა იყოს და იპოვო ეს იდენტიფიცირება მოახდინო ამ მოთხოვნის და შეუსაბამო მიწოდება. აი, ჩვენ საფერავს სულ ლაპარაკობთ მაგაზე. Manamde atseus es panjara ro chven shegizda gavqirt ragatsa rusetchi da ikro ikna ro shemoi shemoi ragatsa puli ai
აი ახლა თქვა წელს. Modit gavqidot. Shemo ragatsa puli vishovo da ishovos chveni fermeri chveni sakhmtsipo chveni ai kveqana. Magram paralelurat და დავიწყოთ უკვე ზრუნვა იმაზე, რომ აწარმოოთ სუფთა პროდუქტი, რომელიც იქაც გაიყიდება და შიდა ბაზარზეც. Შეიქმნება კრიტიკული მასა, მეორე ნაბიჯია, ეს კრიტიკული მასა, თქვათ, არა 1 ტონა, ან 10 ტონა, ან 1 კონტეინერი. Შეიქმნას, თქვათ, 100, 1000 ტონა, რომელიც ჯერ პირველ რიგში გაიყიდება საქართველოში, მაგრამ მე ეს უკვე კრიტიკული მასა შეიძლება ამ მასი დაინტერესდება უკვე სერიოზული უკვე როცა ეს იქნება მოწესრიგებული გარანტირებული მიწოდების მექანიზმი ჯერ სერიოზული მოთამაშე აქვს შემო იმიტომ რომ არსებობს ეს პროდუქცია აქ მაგრამ აი ეს ჯერ შიდა ბაზარი გამოვიყენოთ ამ სუფთა პროდუქტისთვის წარმოებაში და რეალიზაციაში მანამდე აი ეგ რაღაცა თქვა პირველი ეს პროდუქტი რომელიც არის კონვენციური პროდუქტი სადაც ჩვენ ვიყენებთ შხამ ქიმიკატებს და ასე შემდეგ ეს გაიყიდება თქვა აი რუსულ ბაზარზე, იქიდან შეიძლება. ხო, მაგრამ დიმა, აი ერთი ნიუანსია ის უფრო თქვენი აზრით, ეხლა ერთი არის პური მეპურემ უნდა გამოაცხოს. ანუ ერთი არის წარმოება, ანუ მიწაზე მუშაობა და მოსავლის მოვლა და მოყვანა. მეორე არის მისი მარკეტინგი და მესამე არის მისი რეალიზაცია. აი ქართულ გლეს ჩემი აზრით პრობლემა აქვს რა ეს მარკეტინგში და რეალიზაციაში. ნახეთ, მაგას ქვია ლოგისტიკას. ხო, მაგას ქვია ლოგისტიკული ჯაჭვი. ეს არის ახალ ველოსიპედს ჩვენ არ ვქმნით. მაგრამ ჩვენ როგორ უნდა გავაკეთოთ? ჩვენ როგორ არის ახლა საქართველოს? საქართველოს ეს არის მწარმოებელი, არის თქვა მომწოდებლები, ვის შემოავსა ეს მწარმოების რაღაც ეს ხერხები ეს არის შამ ქიმიკატები რაღაცა თქვა ტრაქტორები, რაღაცა გუთნები და ასე შემდეგ. მე არის ახლა შენდება ეს მაცივლები, მე არის გადამყიდველები და ეს არის ჩვენი ლოგისტიკური ჯაჭვი. აქ არ არის მეცნიერება არ არის ჩართული, აქ არ არის სპეციალისტები, აგრონომები, ვეტერინარები. არ არის. რატო არ არის? იმიტომ რომ არ არის ეს სპეციალისტები, არ არიან ჩართულები. და რა სწორია უვნებლობა ლაბორატორია არ არის ჩართული. კი, მაგრამ ეს არის აი ეგეთი მიმართულება. მაგრამ როგორ უნდა როგორ მუშაობს თქვა გამითარებული ქვეყანა? ჯეთი ისწავლება ბაზარი. სად არის მოთხונה? რა პროდუქტი უნდა აწარმოოს წარმოებელი, რომ ეს პროდუქტი იყოს გაყიდვადი კონკურენტუნარიანი. როცა ჩვენ გვაქვს ინფორმაცია სად რა იყიდება, მაშინ ჩვენ უკვე ამ ინფორმაციას ვაწვით ფერმერს. და უკვე ჩვენ ქმნით მოთხונას ფერმერში, რომ ფერმერს ჭირდება აგრონომი, ფერმერს ჭირდება მეცნიერი კაცი გვერდში მდგომი, რომელიც ასწავლის როგორ უნდა მოიყვანოს ამ კატეგორიის პროდუქტი. ეხლა როგორ ხდება? აქ არის ეგეთი მითი, რომ გადააგდეთ ყველაფერი მოვა, ყველგან მოდის ეს. მაგრამ რა მოვა? ჩვენ აი ხარისხზე არ ვსაუბრობთ. ელემენტარულად რა არის ლოდინის პერიოდი? ხარისხიც და ფორმაც. კი, რა თქმა უნდა, ხარისხი ჭირდება და ვიზუალი. მაგრამ ეს ინფორმაცია ფერმერს არ აქვს ამ ეგ ინფორმაცია. როცა ეს ფერმერი ინფორმაციას მიიღებს და როცა ამას ამ ფერმერს ექნება კონტრაქტი მყიდველთან გაფორმებული, რომ ეს პროდუქტი იყიდის ფერმერი. ჩვენ რატო ჩვენ სად მივედით უკვე? ჩვენ მაგას უკვე შექმნით საქართველოში. ჩვენ თანამშრომლობთ კომპანია ვეჯი. ვეჯი ეს და ისას ფრუტ ლოჯისტიკა. ეს არის საქართველოს უმსხვილესი მომწოდებელი შიდა ქსელებისთვის და ეხლა ამ კომპანიას ნედა ჩვენ გავდივართ უკვე საექსპორტო ბაზრებზე და უკვე ჩვენ უკვე ვაწარმოოთ როგორი ურთიერთობა ფერმერებთან. ანუ ჩვენ ვაფორმებთ კონტრაქტებს, ანუ ეს არის ფიუჩერსები. რო ეს თუ ეს პროდუქტი შესაბამება ამ მოთხოვნებს, უკვე ეს პროდუქტი მაგალითად პირველი ნაბიჯი გაიყიდება შიდა ბაზარზე. თუ ეს პროდუქტი შესაბამება ვთქვათ სხვა მოთხოვნებს, როგორც ორგანული პროდუქტი ან გაუმჯობესებული ხარისხის პროდუქტი, ჩვენ უკვე ამ პროდუქტით შეგვიძლია გავიდეთ ევროპაში, აზიაში, ჩინეთში, იაპონიაში, ამერიკაში, ავსტრალიაში. უკვე ჩვენ გვექნება პროდუქტი, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც აი ჩვენი სამიტო ბარათი ორგანული პროდუქციის მწარმოებელი ვალდებულია სერტიფიცირებული იყოს ამაშიც თქვენ ეხმარება ყველაფერში აბსოლუტურად ყველაფერში ანუ ჩვენ ახლა როგორ უდგებით ჩვენ ვქმნით ამ ლოგისტიკური ჯაჭვი როგორ ჩვენ როგორ მუშობს ეს ჯაჭვი აქ არის სპეციალისტი ანუ ჩვენ პატიჟებთ ამ სპეციალისტებს რომ ვრთავთ აი ფერმერი არის მაგალითად ხო მოცვიზე ხო ჩვენ თანამშრომლობთ სპეციალისტებთან ვაკავშირებთ წარმოებელი და სპეციალისტი და ვეუბნებით რა პროდუქტი ჩვენ გვაინტერესებს. თუ გინდა სხვა პროდუქტი მოიყვანე,
მოიყვანე. Da, უკვე ეს შენი იქნება საქმე, როგორ მაგისი რეალიზაციას გააკეთებ. Tu ce te-am modificat, da, bob, șeți, ce e produs, imaci ce e ce e modhonebi, e produs, unde e jos, an organul, an gaumge besebuli, halschis, an colopeci unde e jos, controli, un magaz ce e jos, pe mes, rogoli produs, unde e jos. Ucă e sac de ba, agronom. Da, e gdan, magare, gata, me, adrebi, s-o dira, ro, cartul fermere, se soplem și mica, ta umușeave pe limitoro, problema condat, zalian beros, merge de nu brau, mă oanez, da. Tu, a kikneba, tu e tawazop, te hai, mă sro, meșen get, cu irogur, ga, ca to, ga, ca te da meve, vihidi, e si dialogul și tawazop. Nu, ubrul, te ha, mes misro, miliarde, ani mașta, bebe, ari, kneba, e smagrab. Ki, e ce nu mă gândi, liadari, e gnam ușos, mi-te li sam paru. Ubrul, tu centan, e la domnul adico, armușau, da. Organizebuli adico. E ca ce ubrul, am organizația rugete. Am așa ce nu e mare, ce nu gunde, ce nu televizie, ce nu e mare, am așa, da. Mă gândesc este ce-i saubrevi Gagurzea. Unde au exilat este saubrevi Gagurzea? Da, ăla proiecte, ăla culturile, regiune, detaliul dat gaviarot, da, va ce nu, da, potențialia se vor saca pe oșiri, oameni ce n-ar fi tenut. Ai, ahla mi-am mintit, da, oameni mate bine, roesa, ruavi, cu ce ne rasat, razi, te-mi trimis sau bra, home, e sare, ți-n am dule și istorie, is, ritici unde ai costa ca webuli, sahenții poți, da, s-a zugaduit, ți-mi mintit, om. Ți ne-am văzut și într-o așa, ce ai dat de idee, bi, boapcui, eu, ho, mi, mașini, doi, să-ți dau și o țacu, să-i ruați armă, țacu, tarsta, lasă-ți ruați armă, ți-i tare, așa e să vă arănai standard. Dar și și într-o așa, o ar copita tot mocmă de am te lobaze. E mi zgamul, mi care ai se cea de bul, să meți nimic și omar, arastorat hteba, șeț am luat arastorii preparate, bita, echidere hteba, ca să mă ariți, sta, eschideți alte sa chitrie, dar mă sunt dau visau, luat auțile, luat, ho. Arenairi, progresii ce n-ar gwekneba, gwekneba, mudimima ta e ta avat hopebuli sa zoga dueba, ta sna era trugur ce am te lobit, ize mentalurat. Imitoro storit cu a Hipocrate, cu ea negațiilor, asta ce am noi sa haro, ho, dar usa ce am șhameps, pune brevieru, erga moi mușaie pțes. Dar asta e soam. Și schimbi, maunebeli da damangreveli garemostvis aramet pirikit sasargeblo unda iqos es erti ideia da meore ar unda itsarmoebodes da ikh sakartveloshi araferi ras jamtelobas aziyaneps da qvelaferi da arts unda shemodios da vistapodet ik itken ru rasats uatsarmoeb da rasats movikhmart bunebrivat degradireba da bunebistvis is iqos rakve saziano ar iqos a es unda iqos დიდი იდეა საქართველოსთვის, ასე შემთხვევაში ჩვენი ქვეყანა გახდება სამაგალითო. Ამისთვის დიმიტრი არაჩვეულებრივად ისაუბრა იმის შესახებ, რომ ჩვენ ყველა პირობა გვაქვს, არა გვაქვს უბრალოდ ამის ორგანიზების პრაქტიკა და სახელმწიფოს ამაზე უნდა ფიქრობდეს, იმიტომ რომ სახელმწიფო მარტო ამაზე უნდა ფიქრობდეს უფრო სწორედ, იმიტომ რომ სახელმწიფო არის ერთადერთი ორგანიზების ფორმა, რომელსაც შეუძლია იქონიოს რეგულატორის ფუნქცია აიღოს თავის თავზე. Რა თქმა უნდა, სახელმწიფოს გარდა ადამიანებიც ასე უნდა იყვნენ მოტივირებული. Და გავაგზელოთ ჩვენ ასე საუბრები. Მე ვფიქრობ, რომ ყველა მართლაც ყველაზე მნიშვნელოვანი საქმე ეს არის, იმიტომ რომ საქართველოს სხვა ალტერნატივა არ აქვს, არც გვაძლევენ. Სხვა ალტერნატივას ეს არის სოფლის მეურნეობის და მომავალში კვების მრეწველობის კომბინირებულად განვითარება, მათ შორის ამ საექსპორტო ბაზრების დივერსიფიკაცია, ჯერ პირველი შესაკუთარი მოთხოვნილების დაკმაყოფილება, შემდეგ საექსპორტო ბაზრების დივერსიფიკაციის გზა და დღეს სხვათაშორის საკმაოდ გრანდიოზულ მასშტაბურ იდეებზე ვისაუბრეთ ჩვენ. Მადლობა ბატონ დიმიტრის, მე სასიამოვნო თვარ გაკურებული თქვენი ცოდნით და იმ იდეებით, რაც ააჟღერეთ ეთერში. Პირველი ის, რომ ეს ნოტილის ტექნოლოგია, რომელიც მართლაც საინტერესო შეიძლება აღმოჩნდეს, ახლა მე ექსპერტი არ ვარ და დიაგნოზს ვერ დავსვამ, და მეორედ ეს დივერსიფიკაცია ბაზრების, ორგანული პროდუქტის წარმოება, ამაზე აქცენტი და ის კონკრეტული თქვენ უკვე
practicul n-a bijeb să spurme de gând cu concretul ăsta, am perbere bis organizeba de cu art avea și liba atel de la. Ce ne-a făcut de Mosalas, o să pidă Mosalas. Bolo se ești șekit poate, mai ახლა ეს მნიშვნელოვანი იქნება ფერმერებისთვის, რომ გაიგონ, აი, ვისაც შეიძლება აინტერესებს და თუ უფლებას მოგცემ რაღაც თქვენ კოორდინატებს, გადაცემის ბოლოს მივაწერთ ტიტრებად ალბათ და დაინტერესებულ ფერმერებს პირდაპირ ექნება საშუალება თქვენ დაგეკავშირდნენ და მიიღონ მონაწილეობა. ეს ერთგვარად მე მახსენებს საბჭო დროს იყო ერთი ნახევრად კერძო, ნახევრად სახელმწიფო სისტემა ცეკავშირი. Რომელიც გარანტირებულად წინასწარ გამოცხადებული ფასებით ღებულობდა გლეხებისგან მოსავალს და მერე თვითონ ყიდდა თავისი ინფრასტრუქტურა ჰქონდა საწყობები, მაცივრები, ლოჯისტიკა, ყოფილი ტარა, შეფუძველი სისტემა იყო. ეს საბოლოო ჯამში თქვენ თუ გააგრძელებთ ეს შეიძლება ამ დიდ მასშტაბამდე მიხვიდეთ, რაც გენიალურია ჩვენი ქვეყნისთვის. Მადლობა ბატონებო, მადლობა ბატონ დიმიტრი. Თქვენ კი ბატონებო გემშვიდობებით, ეს იყო სოფლის მეურნეობაზე ზუსტად უსაფრთხო ხოვებაზე ზოგიერთი მოსაზრება, ველოდებით თქვენს კომენტარებს, ველოდებით თქვენს მოსაზრებას, კარგად ბრძანდებოდეთ, მშვიდობას გისურვებთ.